წარმოგვიდგენთ ესტონურ-ამერიკული კომპანია Aquaphor-ის მიერ წარმოებულ სასმელი წყლის გასაფილტრ დოქს Aquaphor Provence. 4.2 ლიტრი მოცულობის და მაღალეფექტური 350 ლიტრი რესურსის მქონე ახუთი კარტრიჯის ხარჯზე თქვენ ყოველთვის გექნებათ საკმარისად სუფთა წყალი რამდენიმე ადამიანისთვის, ან თუნდაც სადილის მოსამზადებლად. ახუთი კარტრიჯი თავისი აქვალენ ფილტრაციის ტექნოლოგიით აცილებს წყალს ქლორს, სილას, ქვიშას, ჟანგს, მძიმე მეტალებს, რკინას, სიხისტის მარილებს, პესტიციდებს, ნავთობპროდუქტებს და ამდიდრებს წყალს ბუნებრივი მაგნიუმით. წყლის ფილტრის კორპუსი დამზადებულია მაღალი ხარისხის გერმანული მინანარევი პლასტიკისგან, რაც სძენს მას სიმყარეს და უსაფრთხოა საკვებთან კონტაქტის დროს. შეიძინეთ Aquaphor Provansის გასაფილტრი დოქი ოფიციალური წარმომადგენლისგან. ნანოფილტრი – წყალი ჩვენი არსობისა.